ფათუმის მერია მეორე ტიპის შაქრიანი დიაბეტით დაავადებული პაციენტებისათვის მონიტორინგისა და დიაგნოსტიკის პროგრამის განხორციელება დაიწყო. პროგრამით სარგებლობა ასაკით პენსიონერებს შეშუმო პირებს და 100,000 სარეიტინგო ქულის მქონე ბენეფიციარებს შეუძლიათ. მის ფარგლებში გათვალისწინებულია გლუკოზირებული ჰემოგლობინის განსაზღვრა და ანგიოლოგის და ნევროპათოლოგის კონსულტაცია. აღნიშნულ პროგრამას მერია წელს პირველად ახორციელებს და იგი 1,300 ბენეფიციარზეა გათვლილი, რისთვისაც ბიუჯეტიდან 19,999 ლარია გამოყოფილი. მომსახურებას პაციენტებს ტენდერში გამარჯვებული ფათუმის საზღვაო ჰოსპიტალი წევს. მერიაში მოქალაქეებს აქტიურობისაკენ მოუწოდებენ მიღება წარმოებს ყოველდღურად კვირის გარდა 10-დან 17 საათამდე. სტატისტიკა იმაზე მეტყველებს, რომ წინა წლამდე იზრდება რაოდენობა შაქრიანი დიაბეტით დაავადებულ და ეს არის ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ თავიდან რომ დავიწყეთ მედიკამენტების პროგრამა, თავიდან იყო 200 ადამიანი და ეხლა უკვე რაოდენობა 1450-იანი, თან ეგ არის არასრული სპექტრი. შეზღუდული შესაძლებლობის პირებმა, ასაკით პენსიონერებმა და იმათმა, ვისაც აქვს 100,000-მდე ქულადა აქვს შაქრიანი დიაბეტის მეორე ტიპი, მოვიდნენ საზღვაო ჰოსპიტალში, გაიარონ უფასო ენდოკრინოლოგის კონსულტაცია და ჩაიტარონ ესეთი აუცილებელი მათთვის გამოკვლევა, რომელიც კლინიკებში 30-35 ლარი ღირსა, რომელიც აქ უფასოდ კეთდება, ეს არის გლიკოზირებული ჰემოგლობინის განსაზღვრა. ეს პროგრამა ითვალისწინებს, ესე ვთქვათ, ტიპიური დიაბეტით დაავადებული პაციენტების უფასო გამოკვლევას, კლინიკო ლაბორატორიულ კვლევებს, იგულისხმება ანგიოლოგის, ოფთალმოლოგის კონსულტაცია, გლიკოლიზირებული ჰემოგლობინი. უწოდებს საზოგადოებას, რომ მომართოს, ესე ვთქვათ, საზღვაო ჰოსპიტალს აღნიშნული პროგრამის სარგებლობის მიზნით.